აბა მოდით დავაყენოთ მულტფილმის გმირები 1-დან 20-მდე. რა მაგარია, წავიდა! ბელ, კარგი გოგო იყო, მიყვარს მესამეზე. მოანა, სიმართლე რომ გითხრათ, საერთოდ არ მახსოვს რა ხდებოდა, ამიტომ სადღაც ბოლოში იქნება ისეთი მულტფილმი, რომელიც გმირიც არ დამამახსოვრდა, იქნება ბოლოში. ეს მერალდა, აუ ეს კარგი გოგო იყო, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ძალიან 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 მიყვარს მეცხრეზე. ესეც ნუ სადღაც შუაში. ვენიდა. ანა, ეს მახსოვს, კარგი იყო, დამამახსოვრდა. ავრორაც მახსოვს რომ მღეროდა, მეტი არაფერი არ მახსოვს. კარგი ხმა რო ქონდა, ეგ მახსოვს, მეცამეტეზე იყოს. შარლოტა, ეს საერთოდ არ მახსოვს, ვინ იყო, სად იყო, როგორ იყო, რა ფერის იყო მეცხრამეტეზე. რაპუნცელი, მაგარი გოგო იყო მეორეზე, პირველზე ვიც დავაყენებ, აზზე არა ვარ. სინდერელა იყოს ზოლუშკა, ხო, კი, პირველზე იყო სინდერელა, მიყვარს ძალიან. თქვენ კი დაწერეთ თქვენი აზრით კომენტარიებში. კი. თითქმის ყველა გმირს რატო არ ყავს დედა? <laughs> მეგ, არც ეს არ მახსოვს სად იყო საერთოდ, ამიტომ არიელიც კარგია, გვიყვარს მე და მილენას. ჯანი არ არ გვახსოვს. ქიდა. არც ეს არ მახსოვს. No, I don't know who are you. ისევ ელზა? ელზა წეღან ანა იყო. ვენელოპე. პენელოპა, ვენელოპა, რაღაც ეგეთი. პოკახონტასი სადღაც მეთორმეტეზე იყოს. თიანა. თიანა. მახსოვს რომ ბაყაყთან ერთად იყო რაღაცა მულტფილმი, მაგრამ თვითონ აზრი არ მახსოვს. Snow White იყოს მეშვიდეზე. მულანი იყოს მეთოთხმეტეზე და მერვეზე იქნება ვინ თვითონ იყო? დასვა. მერვეზე იყო ის რა ქვია. აუ არ მახსოვს. დაიცა წავიკითხა. არაბსკაია ნოჩ დარარარარა. აი მე ვერ ვკითხულობ. დარარარარა დარარარარა დარარარა მახსოვს მულტფილმი. არ დინდება. კარგით მეგობრებო, აბა თქვენ რა სიტყვით ბევრი ლაიქები და კომენტარები, თქვენი აზრები დაწერეთ კომენტარებში და რა თქმა უნდა გამოიწერეთ. პაკა!